უფრო ჩვენ ვახსენეთ გადაცემის დასაწყისში, რომ ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ და ვერ ავცდებით იმას, რომ ჩვენი შვილებს აქვთ ძალიან მჭიდრო კავშირი ამ ტექნოლოგიებთან, მაგრამ ტექნოლოგიები არ არის მხოლოდ სოციალური ქსელი და თქვათ რაღაცა YouTube-ი და ასე შემდეგ, ხო? ძალიან კი, ნამდვილად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტი იმისთვის, რომ ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენოთ ცხოვრებაში და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შვილებსაც ვასწავლოთ თუ როგორ გამოიყენოს სწორად. კი, მაგრამ რაღაცა პლატფორმები არსებობს, რომელიც მათ ეხმარება იმაში, რომ უფრო კარგად გამოიყენონ ეს ყველაფერი და მათ მოიწვიოთ უფრო კომპეტენტური სტუმარი, რომელიც ჩვენს და ჩვენს მაყურებელსაც უფრო კარგად გაგვარკვევს ამ თემაში. უნილაბის დირექტორი სანდრო ასათიანის ჩვენი სტუმარი, რომელსაც დავუსვავთ ახლა. ძალიან ბევრ შეკითხვას ვიღებთ გვაქვს. მოგესალმებით სანდრო, გვიხმარია რომ სტუმრობთ. ჩვენ ბევრი შეკითხვა გვაქვს თქვენთან. ჩვენ როგორც ვახსენეთ, ცხოვრობთ ტექნოლოგიების ეპოქაში, ჩვენი შვილები ძალიან მიჯაჭულები ამ ტექნოლოგიებზე, რა თქმა უნდა, და რომ არ მოხდეს ისე, რომ მხოლოდ თქვათ სოციალური ქსელი ჩემოიფარგლებოდეს. ეს ძალიან ბევრი სასარგებლო რამ არის, რაშიც შეიძლება ტექნოლოგიები გამოვიყენოთ. როგორ უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს სწორედ გამოყენება და სასარგებლოდ გამოყენება ამ ტექნოლოგიების და თუ არსებობს პლატფორმები, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ ამისთვის. კი, რა თქმა უნდა, ნუ პირველ რიგში ტექნოლოგიები არის ინსტრუმენტი და უნდა ვისწავლოთ ინსტრუმენტის სწორედ გამოყენება. ხო, ანუ ბავშვები დიდ დროს ატარებენ კომპიუტერთან, რა თქმა უნდა, ეს კარგი არ არის, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ იმ დროს, რომელსაც გაატარებენ, თავისთვის სასარგებლოდ გაატარონ, ხო? რომ რაღაცა ისეთი გააკეთონ, რაც მერე მომავალში დახვდებათ. პლატფორმები საკმაოდ ბევრი არის, ანუ სხვათა შორის როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, ამ დისტანციურმა სწავლებამ ბევრი პროცესი გაამართლა. და დააჩქარა. აი მაგალითად იონიშ გვაქვს ესეთი პროექტი უნილაბის სკოლაში, როცა სკოლის მოსწავლეებს შეუძლიათ უფასოდ გაიარონ ტექნოლოგიებთან დაკავშირებული კურსები და ბევრი ბავშვი არის რეგიონიდანაც, ხო, ანუ ამაზე სულ იყო პრობლემა, რომ აი რაღაცა რომ ძალიან მნიშვნელოვანია. იმ რეგიონში არ არის რაღაცა ეგეთი რაღაცა ადგილი, სადაც შეიძლება ისწავლონ, ხო? ასევე გვაქვს სხვა პროექტები, აი მაგალითად ახლა გვაქვს ესეთი პროექტი ინტერაქტიული წიგნები, სადაც ბავშვებს მოსწავლეებს შეუძლიათ თვითონ აირჩიოს წერალი ან ნაწარმოები და შექმნას ჩეტბოტი ამაზე დაყრდნობით. ანუ ჩეტბოტი რო ახსნათ რა არის ჩვენი მაყურებელი? ჩეტბოტი ეს არის პროგრამა, რომელსაც შეიძლება ელაპარაკო. ნუ ელაპარაკო ძირითადად ეს არის ჩეტის ფუნქციით, ხო? ანუ მიწერო და გიპასუხო. სხვა ის წარმოიდგინეთ, რომ გალაქტიონიც სხვა. ხო, აი როგორც გალაქტიონია, კია ეს მინიში და მაგალითი, ანუ ბავშვი ქმნის პროგრამას, რომელსაც სხვა ბავშვები ან უფროსები შეიძლება ელაპარაკონ. ძირითადად ცნობილი. ხო, ანუ თვითონ შეიძლება აირჩიოს წერალი, ანუ ჩვენ გვინდა გავხდეთ ინტერაქტიული წიგნების ბიბლიოთეკა. ანუ ეს იქნება ბიბლიოთეკა, სადაც ესეთი ბევრი წიგნი იქნება, მოლაპარაკე წიგნი, რომელიც იქნება თვითონ ბავშვის მიერ შექმნილი, ხო? ანუ აქ რა არის მნიშვნელოვანი, რომ იმისათვის, რომ არ ვიცი, თქვა აკაკი წერეთელის ჩეტბოტი ააწყო, უნდა წაიკითხო, უნდა შეისწავლო, რომ შემდეგ პასუხები დამაჯერებელი და სწორი იყოს, ხო? რაც ჟური იქნება და მე ჟური შეარჩიოს, მაგრამ მანამდე უნდა ისწავლო ეს როგორ კეთდება, ხო? და გვაქვს ამისი კურსები, სადაც ბავშვები შეიძლება ჩაეწერონ და ისწავლონ და გვაქვს ასევე ვიდეო გზამკვლევი, სადაც შეუძლია ვიდეოებს უყუროს და თქვათ ამ ვიდეოთი გააკეთოს, ხო? აი ეს არის მნიშვნელოვანი, შეიძლება ესე უბრალოდ რაღაცა საკითხის შესწავლა მოსაწყენი იყოს, მაგრამ როცა ბავშვი შეისწავლის იმისთვის, რომ სხვას გაუზიაროს, აი ძალიან უხარიათ, რომ აი ვიღაცა დაელაპარაკა, ამან უპასუხა, აი მან რა კითხვა დაუსვა. და უნილაბი ახსენეთ და აი თეორიასთან ერთად ბავშვები აი პრაქტიკაში რა სწავლობენ და რაში გამოიხატება ეს? ხო, ანუ ჩვენი ყველა კურსი პრაქტიკულია ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, ხო, აზრს კარგავს უბრალოდ თეორიის სწავლა, ხო? ამიტომ კურსის ბოლოს ყოველთვის არის მათ პრეზენტაციები. ანუ უნდა ისწავლოს და თვითონ გააკეთოს რაღაცა. Ну, ერთი ეს არის ვებგვერდების აწყობა HTML-ი, ასე ვთქვათ, front end პროგრამირება, რომელიც მოიცავს HTML-ს, JavaScript-ს, რაღაცა სხვა სხვაებს. მეორე არის თამაშების კეთება, რაც ძალიან მოწონთ ბავშვებს და აინტერესებს, არის ესეთი პლატფორმა Unity, სადაც აი უკვე უნები, რომ აი შეხო გიყვარს და თამაშობ, ხო, მოდი აბა შენ თვითონ გააკეთე რაღაცა ისეთი, რაც შეიძლება. და ასაკი თუ არის განსაზღვრული? ეს არის უფროს კლასელების სკოლის მოსწავლეები. კი, კი. იქ გვაქვს გრაფიკული დიზაინი, აი გვაქვს ეს
ჩეტბოტების სადაც სწავლობენ როგორ შეიძლება მოლაპარაკე პროგრამა და მე და თქვა ცხები დაელაპარაკები. ძალიან საინტერესო თემაა. ეს ის თემებია და ის ენა, რომელიც ჩვენზე პატარა თაობას უკეთესად ესმის ვიდრე ჩვენ. თაობაზეც, რომელსაც ფაქტობრივად ბავშვები ლაპარაკს სიარულს და კომპიუტერთან მუშაობას ერთად სწავლობენ. ანუ როგორც ლაპარაკს ცალკე არ ვარჯიშობ, აი წერას მაგალითად უნდა დააჟდე და რაღაცა ისწავლო, ხო? ან დაკარგა აზრი მაგალითად Windows-ის კურსებმა ჩვენ გვახსნა. მე მაგითი დავიწყე. ხო, ეხა აზრი დაკარგა, იმიტომ რომ აი როგორც ლაპარაკს თავისი სწავლობენ, ესე სწავლობენ, ეს განსხვავებული სამყაროა, მათ სამყარო ამაზე ბევრი კლები. და აი როგორ ფასდება ეს სამყარო, ვინ აფასებს და აი როგორ არის, აი ამის რაღაცა ფორმაში. ხო, ну а უბრალოდ არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის სხვანაირი სამყარო. აი ეს ბავშვები, რომელიც ამ სამყაროში ცხოვრობენ, მაგალითად ეძახიან მათ screen reader-ებს, ანუ ჩვენ თუ ინფორმაციის ცოდნის დიდი ნაწილი ავიღეთ ქაღალდის ფურცლიდან, ხო? ისინი ამ ცოდნას, ინფორმაციას იღებენ ეკრანებიდან. შეიძლება იყოს ტელეფონის ეკრანი, შეიძლება იყოს კომპიუტერის ეკრანი, შეიძლება იყოს ტელევიზორის ეკრანი. ამიტომ ეს გარემო მისთვის უფრო ბუნებრივია, ხო? ანუ მე თუ შეიძლება მქონდეს ბარიერი, რომ მოდი ქაღალდის ფურცელზე წავიკითხავ, ხო? კი, მე დღესაც მეყვა სიგნის ფურცლა. აი მათ ეს ბარიერი არ აქვს, იმიტომ რომ აი მე მინახია, რომ ბავშვს პატარას დაუჭერია წიგნი და ცდილობდა დასვაიფებას, ხო? ფოტოს მაგრამ რატო ეს საინტერესოა? ფანჯრიდანაც ყოფილა ებრო ეს ფანჯრესთან მივიდა ჩემი მეგობრებიშვილი და ეს აკეთებს. ეს არის განსხვავებული, ხო? ამიტომ ის მისთვის უფრო ბუნებრივია და აი ამ სამყაროში რაღაცები იცვლება, ხო? ანუ ბავშვი შეიძლება დაუძახოს მეგობარი ვიღაცას, ვინც ინტერნეტში გაიცნობ და ჩვენთვის მეგობარი ეს ადამიანი ფიზიკურადაც თუ ვიცნობ და თუ მარტო რაღაც წლები გვაკავშირებს, ბოლოში მეરે შეგვიძლია მეგობარი და ამიტომ ეს ხან სამყარო და ბუნებრივია ამ სამყაროში მათ ჭირდებათ გზამკვლევი, ხო? რომ რაღაცნაირად აი სწორედ ეს გზამკვლევი მაინტერესებს, რა არის და ვინ არის. ხო, ნუ დღესდღეობით ეს არის აი სხვა სხვა კურსები, სადაც აი ესეთი კვლევაც არის, რომ ზოგიერთი ბავშვისთვის ხო კომპიუტერი არის როგორც ტელევიზორი, აი ისწავლა YouTube-ზე როგორ ჩართოს და ვერ ხდება, რომ ეს არის უსასრულო სამყარო, სადაც შენ შეგიძლია აიღო ინფორმაცია და ასევე მიაწოდო. ხო, მიაწოდო, ხო? ანუ აი მაგას ტელევიზია ეს არის სამხრივი არხი, ხო? აწოდებს მე ვერ ჩავერთვი მუშაობაში, მაგრამ აი ეს სივრცე, აი ეს არის ორმხრივი. რა თქმა უნდა, შენ იყო შემქმნელი. შენ იყო შემქმნელი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საფრთხების შემქმნელიც არის და არსებობს და ასე შემდეგ და აი ზუსტად ამიტომ ჭირდებათ ეს კურსები, გზამკვლევები და რასთან არის მშობლებიც იძულებულები არიან, რომ გაერკვეთ ამ სამყაროს უკეთეს. რა შეიძლება ეს საინტერესოა თქვენი დაკვირვებით, რამდენად დიდია ინტერესი და ჩართულობა იმ ბავშვებისა, მაგრამ ჩვენ არა. არა, ძალიან დიდი, ხო, სკოლის ასაკიდან რომ დავიწყოთ, ხო, თუ არის გაკვეთილი კომპიუტერის გარეშე ნაკლებად საინტერესოა და თუ თქვათ იგივე დავალებას გადაუთარგმნი ტექნოლოგიებში და ეთქვი, რომ აი ხა ჩვენ მაგათად არის ესეთი პროგრამა სკოლის მოსწავლეებისთვის სწავლობთ თამაში, რომელიც არის ნახატების ბანკი. და შეგვიძლია შეგვიდეს დახატო კიდეს. ესეთი გაკვეთილი მინახია, რომ მასწავლებელმა წავკითხა მოთხრობა და უთხრა ხა სიუჟეტი ააწყვეთ ამ მოთხრობის და იქ რაღაცა იპოვეს სოფელი, იპოვეს რა და რაღაცა გამოსახულება არისო და თვითონ დახატეს, ხო? ანუ უკვე ისწავლა კომპიუტერის პრობლემის გადაჭრა, იმიტომ რომ სამსახურში მოუწევს კომპიუტერის პრობლემების გადაჭრა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ძალიან. დღეს თანამედროვე სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანია იგივე, რომ აი სამომავლო პროფესიებისთვის პორტფოლიოს შექმნა, ხო? ესეც მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ ალბათ როგორ უნდა გააკეთონ ეს ყველაფერი. არა მარტო, ისიც არის მნიშვნელოვანი, უკეთესად გაერკვეს, ანუ არის ეს ჩემი საქმე თუ არ არის, ხო? ანუ სადღაც ხო უნდა ცადოს და გააკეთოს და თქვას, რომ ანუ რამდენად სასიამოვნოა, როცა საქმე რომელსაც აკეთებ გიყვარს, ხო? და შეიძლება ღამე ისე გაათენო რაღაცის კეთებაში, ვერც მიხვდე რომ გათენდა, ხო? იმიტომ რომ შენ ეს მოგწონს და შენთვის საინტერესოა, ხო? აი ესე ზამთრომელი, აი ამ კურსებით, ხო, თქვათ რომელიც უნილაბში გვაქვს, ხო, ის პირველ ნაბიჯებს დგავს და უყურებს, რომ მაინტერესებს ეს, საინტერესოა ჩემთვის, ხო? ანუ აი ეს მომენტი, რომ დაინტერესო ბავშვი რაღაცით, რაც შეიძლება მე მის ცხოვრება გაყვეს, ხო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, სად უნდა იპოვოს თავისი საყვარელი საქმე, ხო, ნუ იმსაც რომ იპოვოს რაღაცები და ცადოს. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს კურსები ამ წუთში რაც არის, გათვალისწინებულია, ვთქვათ, უფროს კლასელებისთვის, უფრო მოზრდილი თაობისთვის. თუმცა ეხლა ბავშვები ჩვენ ვხედავთ, რომ 2-3 წლიდან უკვე ცდილობენ, რომ ასევე ჩაერთონ ამ ტექნოლოგიურ პროცესში, ასე ვთქვათ. თუ გაქვთ რამე გეგმა,
აი იმ ბავშვებისთვის და თან აი რაღაც განათლების კუთხით მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ აი ძალიან პატარა ასაკში უკვე მივეხმაროთ ბავშვებს აი ამ პროცესში ჩართვაში. ვიდეები აი გინდა რომ ჩვენ ვისაც ვასწავლეთ მე იმას დავეხმაროთ რომ იმას ვასასწავლოს ხო იმიტომ რომ გონებრივი ხა ყველა რესურსები შეზღუდულია ხო ანუ შენ თუ გინდა ბევრს დაეხმარო მაშინ ნუ ყველაზე კარგია რომ დაეხმარო იმ ადამიანებს რომლებიც მე სხვებს დაეხმარებიან და კი რაღაცა ესეთი იდეები გვაქვს რომ რაღაცა ეს კავშირები ვიპოვოთ სკოლებთან და უკვე აი ამ ბავშვებმა რომელსაც ჩვენ ვასწავლეთ მეორე უკვე გადასცენ ასე ძალიან სწორი რაღაცა აღნიშნეთ რომ ჩვენ ზოგადად შეშინებული მე პირადად მაგალითად ძალიან შეშინებული ვარ იმით რომ ბოლომდე არ გადაერთოს ბავშვი ამ სამყაროში და სწორი რაღაცა აღნიშნეთ როცა ხდება მიმოცვლა როცა შენ უყურებ რაღაცას იმისთვის რომ შენ შექმნა აი ზუსტად ამის კითხვა მინდოდა რამდენად ამ მაგალითად ამ პლატფორმის დახმარებით ამ პროექტის დახმარებით რამდენად მიყვებათ ეს შემდეგ როცა ამთავრებენ ამ პროექტს რამდენად ადგება ცხოვრებაში და რამდენად ხო აი რა ეხა ესენი უფრო სპეციალები არიან ეს პირველი რიგში ეხმარება პროფესიის შერჩევაში აჰა რა ადამიანებს შემიხოს გადაწყვეტილება თან ტექნოლოგიებში ყველაზე საინტერესო ის არის რომ არის თერმული რიგი პროცესი პროფესიები მაგალითად სამედიცინო ხო ანუ სრულად თუ არ იცი ვერ დაიწყებ კეთებას ხო ვერ თუ აი ცოტა ვიცი და ტექნოლოგიები ზუსტად ამ შესაძლებლობას გაძლევს რომ რა დონეზეც იცი იმ დონეზე დაიწყო პროექტის კეთება შენი შესაძლებლობების რეალიზება და მეორე ნელ-ნელა გაიზარდო ხო ანუ შენ თუ აი ყველაზე ძნელია პირველი ნაბიჯის გადადგმა თუ გადაადგმევინე მე შეიძლება თვითონ იპოვოს რაღაც ტუტორიალები ინტერნეტში ანუ უკვე იცის რაღაც ეს გზამკვლევი აქ მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანია იმ ქსელის შექმნა როცა კითხვები უჩდება ვის შეიძლება მიმართოს ვინ შეიძლება იყოს მისი გზამკვლევი და სანდო წყარო ხო არა ვისაც იცნობს და ასე შემდეგ და აი ზუსტად აი ამ სტრუქტურის აწყობა გვინდა როცა ეს აი ესე რაღაც ანუ როგორ შეიძლება ახალგაზრდები ჩაერთონ ამ პროცესში კიდევ ერთხელ რომ პლატფორმაზე ხო კიდე აი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში არის რაღაცა კურსები რომელიც სტუდენტებისთვის არის გასაგებია ვირენის სტუდენტებისთვის და არის რაღაც კურსები რომელიც სკოლის მოსწავლეებისთვის არის ქვია პროექტს ილია უნილაბის სკოლაში Facebook-ზე დაიდება აი ეს განაცხადები და ბავშვებს შეუძლიათ შეავსონ აი როგორ ეს რა პერიოდში იდება ეს განაცხადი? დაახლოებით აი ეხლა ვამთავრებთ მიღებას სტუდენტების და 2-3 კვირის განმავლობაში ანუ შემდეგი ეტაპი ეს შეიძლება თუ არა რომ ეს იყოს თქვათ სხვა უმაღლესი სტუდენტი და ჩაერთოს სამყაროში. ეს ანუ სტუდენტებისთვის არის ილიამის სტუდენტებისთვის ჯერჯერობით, მაგრამ სკოლის მოსწავლებისთვის რაც არის, რასაც სკოლი მან შეიძლება არ არის არც ასაკობრივი და არც აბა ნებისმიერ სკოლის იქ რაღაცა გვაქვს თვარშები მეორე კლასიდან არის, ანუ ძალიან პატარა თუ მოხდა დიდებში უკვე ეს არის რთულია ხო არ შეიძლება კომუნიკაციის დამყარება ეს იქნება ნებისმიერ სკოლის მოსწავლისთვის და აი ვინც დაამთავრებს ამ კურსს თუ გაგრძელება უნდა აი გვაქვს კიდე ესეთი პროექტი ილიაუნიში ეს არის სტაჟირება როცა რეალურ პროექტებზე მუშაობენ ადამიანები იმიტომ რომ აი ეს მომენტი თქვენ სახლში ძალიან მნიშვნელოვანია დღეს სამსახურში თუ ეძებს ამ მიმართულებით ადამიანები ეკითხებიან მანახე რა გაგიკეთებია ამან არ ეკითხება სად ისწავლე ხო და აი ამიტომ აი ეს სტაჟირების პროგრამა ზუსტად აი ამის შესაძლებლობას აძლევს რომ რეალური პროექტები ასე ვთქვათ გააკეთონ და მან შეიძლება სკოლის მოსწავლეც მოხდეს თუ მისი ცოდნა და შესაძლებლობა ძალიან კარგი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ეს ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და ინფორმაციისთვის ჩვენი სტუმარი იყო სანდრო ასათიანი უნილაბის დირექტორი ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია ფიქრობ რომ ძალიან ბევრ საინტერესო თემას შევეხეთ